უფრო და უფრო ახლოვდება დრო, როდესაც ჩვენი ახალი პროექტი, ესე იგი, განხორციელებას უახლოვდება და მოგიყვებით რა არის, თუ გაინტერესებთ. ესე იგი, ჩვენი გეგმა რა არის? უყურეთ, არის ძალიან დიდი პრობლემა. პრობლემა არის გამყიდველებში, პრობლემა არის მყიდველებში. ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა არის, რომ მაქვს ნივთი, ვარ კონკურენციაში და რავი ვერ ვყიდი რა. იმიტომ რომ არ მყავს აუდიტორია, არ გაქვს ნდობა, ნდობის დამსახურება ძალიან რთულია, იმიტომ რომ დღევანდელ ქართულ ბაზარზე საშინელება ხდება. ძალიან ბევრი უხარისხო პროდუქტია. ნახეთ ჩვენ რას გთავაზობთ ჯერ გამყიდველებს. ჩვენ ესე იგი ვაშენებთ ეხლა საწყობს, გავხსნით ახალ კომპანიას, რომელსაც დაერქმევა Sheikh G, საიტიც გვაქვს უკვე და თქვენი ტავარი, ესე დავარქმევ რა სლენგად, თქვენი ტავარი იქნება განთავსებული ჩვენ საწყობში და ჩვენ მივხედავთ თქვენ ტავარს. ანუ უყურეთ, თქვენ აღარ დაგჭირდებათ საწყობის ხარჯები, აღარ დაგჭირდებათ პერსონალის ხელფასის გადახდა და აღარ დაგჭირდებათ ეს უაზრო ინტერნეტ ბუსტინგი, ანუ რეკლამაში ფულის ჩაყრა. ხო? და ამ ყველაფერს გავაკეთებთ ჩვენ. რაც შეეხება ეხლა რატომ არის ეს მომგებიანი მყიდველისთვის? ჩვენი მთავარი მიზანი არის და ჩვენი მთავარი დებულება იქნება ის, რომ ჩვენთან მოხვდება მხოლოდ და მხოლოდ მაღალხარისხიანი ნივთები. ანუ ჩვენთან გამორიცხულია ესეთი რამ, რომ რა გამოვწერე და რა მივიღეო, ხო ხვდებით? მე ყოველთვის ორიენტირებული ვარ მაღალ ხარისხზე და რა თქმა უნდა დამატებით ხარჯისგან იქნებით დაზღვეული. ანუ ჩვენ გავაკეთებთ რას? გვექნება მაღალი ხარისხი და მინიმიზირებული გვექნება ის ხარჯები, რომლებიც აწובה ხოლმე ამ პროდუქტს და მერე ბოლოში იხდით თქვენ. ასე რომ ესეა რა, მე მგონი მოვყევი. ხო და სულ რაღაც მალე.